როდესაც, ნუ ითვლებოდა რა პატაბურტულადის პარტიას ახლა ბარიერის გადალახვის პრობლემა როგორ აქვს რანაირად, ხო რა 8-9% ქონდა ხოლმე გამოკითხვებში, მაგრამ ვერ გადალახა ბოლოს. Რაღაც ალასანიას პარტიაზეც ხო რაღაცნაირა ისეთი ის იყო წმენა კარი რომ აი როგორ ახლა ბარიერს როგორ ვერ გადალახავს და კი ცოტა დააკლდა, მაგრამ ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ცოტა დააკლდა თუ ბევრი დააკლდა. Nișnaps imas rom, mi-sih mebi da igarga. Ase rom, ce mi-a zrit, vercerti partia, garda originii tradisa, realurat, averunda i-o statune boli rom, 100% ian, barjas gada la. Gasa gebiero, sađaro, tvara me sam boben, bune brivia, i sini ragat, undat rom, ragat, gamuas hivon zala, da tavisi. Potențiuri am obțeuli, dar nu gășiniat, măguiețit hmat, cu ei hmar, da, e cargeba. Magram, tuiton unda i codunen rom, amis garantia răsebă. Ibatono, am șemt hoși, am obțeuli, criticul adgans robili, romeni smiu arceunebze, da, didi albatobit, e sarceun vikneba, da, srebit cam urceuli, robot certifica, da, mtuate arceunebi, ras aptheia tu. Ar გამსხვილდა და გამსხვილება ალბათ არის ერთ-ერთი გამოსავალი თქვენი მსჯელობიდან გამომდინარე მესამე და მეოთხე ცენტრები შეიძლება თუ არა კვლავ ამ კრიტიკულად განწყობილი ამორჩეული ხმები და ქართული ოცნების ყულაბაში ჩაეწეროს და როგორ ნუ გადანაწილდება გასაგებია ახლა ყველანაირი წარსული არჩევნებითაც და დღევანდელი გამოკითხვებითაც ჩანს რომ tu marto cartulii sunt nevada naționali mătrăuba e gibreba ertmanec, tu amuk cevel mase da inaka arșeune bisina arși, mașin cartulii sunt nevada igeps. Da, amito maca aris cartulii sunt nevada steli din asarșenos ritorica, imazerom, nu șua unda ga igrifos, da, anșenuar, dar an naționale. Da, mate s-a trăit, mate vis aris mongebien. Da, și s-a bamisat, tu ასე დაინახა ამობჩეველმაც და ხშირად წასული არჩევნებიდან, ხო, ერთია რომ დღევანდელ კლევებს ვეყნობით და გვაინტერესებს კლევები ბუნებრივია, მაგრამ მეორეა რომ პოლიტიკურ გამორჩილებასაც უნდა დავეყნოთ, რომ არჩევნების წინ ეს შუა თლად არ იკრიფება, მაგრამ ვიწროვდება, ასე ვთქვათ, და რაღაც, ნუ 70-75% მიდის ძირითად ორ პარტიაზე და დანარჩენი რაც რჩება, რაღაც 3-4% იკარგება საერთოდ გაფუჭებულ ბულეტენებში და რაღაცეებში და რაღაც სადღაც 20-25% რჩება მაქსიმუმ დანარჩენი, ყველა დანარჩენი პარტიისთვის. ხო, ასეთი იყო აქამდე, ახლა შეიძლება ახლა სხვანაირად იყოს, მაგრამ ასე იყო და ნუ კლევებთან შედარებით, ასე ვთქვათ, ეს მესამე პარტიები ნაკლებ შედეგს აჩვენებენ არჩევნებზე და ძირითადად ორი პირიქით. Ასე რომ ეს არის გამოცდილება და ეს გამოცდილებაც ხედულობაში უნდა ვიქონიოთ და რაღაც კლევამ თუ აჩვენა რომ რაღაც 5.5%, 6% აქვს ვთქვათ. Partias, ის არ უნდა იყოს არხეინად, რომ აი 6% მაგ და აბა 5 როგორ ვერ გადავლახავ, ეგრე არის.